ახლა კი ჩვენი სტუმარია ფიროსმანის მეზოის გამწოცხლებელი, სოციალური ვიდეორგოლების ავტორი, ეკოლოგიურად სუფთა კომპანია ფილმ ესიუმის პროდიუსერი ვაკო კირკიტაძე. დასუფთავება? დასუფთავება. სამდენი კლასოსი რა არის? ჭურჭელი არა გაქვს სახში? მოიცა რა, ეხა ჭურჭელი მარეც რა. ვაკო კირკიტაძე. გამარჯობა. როგორ ხარ? მადლობა რომ მოიცალე ჩვენთვის, გვეწია და ცოტა ხანს ვისაუბრეთ ერთად. ვაკო, შეიქმნა და საკმაოდ ცნობილი გახდა სოციალური ახალი რეკლამა, რომლის მთავარი მოქმედი გმირის ფიროსმანის მეზოვეა, ხო? დიახ. რა იყო, რატომ წარმოჩინდა ასე ეს იდეა? იდეა წარმოჩინდა თავიდან კომპანია სენი არსებობს ესეთი და USAID-ის დაფინანსებით უნდა გაკეთებულიყო ვიდეო კლიპი შეამცირე ნარჩენი. და დავფიქრდით რომ ნარჩენი არის ძალიან ცუდი რაღაც, რა ეს პლასმასები, ჩანგლები, ვერაფერს ვერ უშვები და თან ყველაზე მნიშვნელოვანი. კერძოდ ამ პლასმასების ნაწარმებზეა ხო ლაპარაკი? და არა სხვა ნაგავზე და რაღაცა. პირველი გაკეთდა გადასახადზე, რომ უნდა გადავიხადოთ რომ ესენი გაიტანონ. და მეორე გაკეთა რომ შეემცირდეს ეს ნარჩენი და არ ვიყიდოთ ამდენი ნაგავი რომ შესაბამისად აღარ დაგვჭირდეს ამდენი პლასმასი. ვინ მუშაობდა ამ კამპანიაზე? ამ კამპანიაზე მუშაობდი ჩვენ ფილმ ესილუმი, სენი არის კომპანია და USAID-ის დაკვეთით ხდებოდა ეს ასე ვთქვათ პლასმასის საწინააღმდეგო მარში რომელიც ჩვენ გავახორციელეთ ერთად. საინტერესოა ის რომ ამის გადასაღებად რეკვიზიტი რომ მოგვეძია, იმის მაგივრად რომ სიტყვაზე გვეყიდა და ნაგვად გვექცია, წავედით ჩვენ რა ქვია, ლისის ტბაზე. ხო. და დავასუფთავოთ ეს ლისის ტბა და ეს ლისის ტბა რაც დავასუფთავოთ, ის ნაგავი გამოვიყენეთ უკვე როგორც რეკვიზიტი. ამას ქვია თან საქმე გიკეთებია. ესე იგი და თან საქმე გიკეთებია პარალელურად. ვაკო, რატომ მაინცა და მაინც ფიროსმანის მეზობე? რა ახირება იყო ახლა ეს? მე ახირებას არ გულისხმობ, რომ ცუდი ახირება პირიქით. რატომ არ შეიძლებოდა თქვა გამოიყვანა ჩვეულებრივი თანამედროვე ნარინჯისფერ კომბინეზონში გამოწყობილი ახალთახალი ასე თქვა მეზობე თავისი მანქანებით? ამაზე ბევრი ვიფიქრეთ და ისევ გამოვედით პლასმასიდან. ეს პლასმასი მიწაში არ იხსნება 1000 წლის განმავლობაში. 1000 წელი არის 10 საუკუნე. ანუ 10 საუკუნის მანძილზე ჩვენ შთამომავლებს უტოვებთ ამ პლასმასებს და პლასტიკატებს და ჩვენ წარსულში დაგვიტოვეს ჩვენმა წინაპრებმა ხმლები, ხატები, ოქრო, ვერცხლი და ჩვენ უტოვეთ პლასმასებს და მერე რომ სახელმწიფო მუზეუმში რომ შევა 1000 წლის მერე ახალგაზრდა ნახავს ისევ ჩვენ რისი საშუალებაც გვაქვს იმას უტოვებთ ხო აი მეტი არაფერი არავის და ამიტომ ვიფიქრეთ რომ ვიღაცა უნდა ყოფილიყო ისეთი გმირი რომელიც იქნებოდა დამცველი ამ სისუფთავის და ყველაზე კარგი გმირი გაგვახსენდა ფიროსმანის მეეზოვე. შესაბამისად ის გავაცოცხლეთ. გაგრძელდება ეს კამპანია კიდევ კარგა ხანს თუ ამ კლიპით დამთავრდება ყველაფერი? ჯერჯერობით ორი კლიპია ხომ გადაღებული? პირველი კლიპი როცა გადავიღეთ, იმდენი ხალხმა ნახა და ძალიან ბევრმა დააშეარა Facebook-ზეც და მოწონებას დაიმსახურა. გადავწყვიტეთ, რომ სერიებად გადაგვეღო და ეს მეორე სერია სწორედ ამის შემდეგ მოვიფიქრეთ. ახლა ვფიქრობთ კიდევ სერიების გაგრძელებაზე, იგივე სისტემით და იგივე გმირით, რაც მთავარია, იმიტომ რომ ეს გმირი ძალიან მოგწონს, რომელიც შევქმნა. გასაგებია. და ეს მხოლოდ და მხოლოდ ისევ ამ ცუდ ნარჩენებზის საწინააღმდეგო რეკლამა იქნება თუ კიდევ სხვა რეკლამებზე შეგიძლია გადახვიდეთ? თუ ეს მიმართულება იყო ჯერჯერობით აღებული, რომ მეზოვე იქნება სულ თავარი გმირი. აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში მე მეზოვე ყავს გმირად, რომელიც სხვადასხვა სიტუაციაში დაიცავს ამა თუ იმ გარემოს ან სახლს ან შეიძლება სუფრას ნაგვისგან, ესე რომ ვთქვა. სხვა სახის სოციალური რეკლამებზე რას თქვი? ხომ არ გეგმავთ? გამონ აი პარალელურად ვთქვა, იყოს მეზოვეზე ვიდეორგოლები, იყოს პარალელურად რაღაცაზე ანტი რაღაცა თუ პირიქით მომხრე რაღაც.
ჩვენ ახლა ამ ცოტას არ გეგმავთ ამას, მაგრამ თუკი გამოჩნდება სენის მაგვარი და იოსედის მაგვარი კეთილი ადამიანები, რომლებიც ინებებიან ჩვენ გადავიღოთ სოციალური რეკლამები, ჩვენ ყველაფერს ვიღებთ, სოციალურსაც და დაცვასაც და მოწინააღმდეგეებს. ნარჩენების მართვის სისტემის გარდა ხომ არ გიფიქრიათ სხვა სოციალურ რეკლამებზე იგივე ფიროსმანის, ოღონდ სხვა პერსონაჟების დახმარებით? ფიქრობდით ამ მეორე სერია უკვე როგორ გადაგვეღო, ისევე მეზობე გამოგვეყენებინა თუ სხვა ფიროსმანის პერსონაჟი, მაგრამ ვინაიდან ეს თვითონ ტიპაჟი ძალიან საინტერესო იყო და თან იუმორისტული რაღაცა გამოხედვა აქვს ისეთი, რომ როგორც კი ასე რო ვთქვათ კრუპნის რო აიღებ. მაგასთან ხაშურს მე მქონდა რამოდენიმე იდეა, რომ გავიგერე, სულაც მოდიოდი. აი მოგაწოდებ, ესე იგი, ასეს მაგალითად სურათი ქორწილი ძველ საქართველოში. აი ნაადრევი გათხოვების წინააღმდეგ შეიძლება და ამ რეკლამას გადაღება. იგივე ვთქვათ ცხვარი, დასაკლავი ცხვარი და ამისაც ნამდვილად წოდებები არიან, ხო, ცხრები რომ იყო. მეთევზე შეგვიძლია ბრაკონიერებისაც. შეგვიძლია გავაკეთოთ თვითონ მარგარიტა მოცეკვავე. ხო, ეგ შეგიძლიათ. აი მარჯვენა საჭიანი არ დაუხატია ფიროსმანსტორი, ამასაც რა გამოიყენებთ რაღაცაში. რა გამოხმაურებები მოყვა? გამოხმაურება ვიდეო როლებს. გამოხმაურება ძირითადად ეს სელი ვერსია იყო გათვლილი სოციალური მედიისთვის და სოციალურ მედიაში, ასე ვთქვათ, ყველაზე წარმატებულად ითვლება ლაიკი და შეარი. რაც საკმაოდ კარგად გქონდა, თან მითუმეტეს რომ ჩვენ არანაირი ასე და ხელოვნური მექანიზმი არ აგვიმოძრავებია და მართლა თავისით ბუნებრივად გახდა პოპულარული სოციალურ სივრცეში და ამისთან გამომდინარე თვითონ კომენტარებიც და ხალხის განწყობაც იყო ძალიან პოზიტიური. ჩვენი მიმართულება სწორედ ეს იყო, იმიტომ რომ ადამიანებს საერთოდ არ უყვართ გადახდა და არ უყვართ დასუფთავება. რთულია, ესე ვთქვა, აი თებს რო დაანაგვიანებ, მე იმის რეცხვა რთულია და ამიტომ იუმორისტულ სტილში რო უთხრათ, რომ მოდი იქნებ არ დაყარო, იქნებ გადაიხადო და დავასუფთავებთ, ყველას ძალიან ესიამოვნა და აგრესიაც არ გასცა შესაბამისად. კარგი, ბაბო, მე მაინც ასე მგონია და იმეც ვიტოვებ, რომ ამ ჩვენი ვიდეო რგოლების ნახვის შემდეგ ხალხს მაინც მოერიდება რაღაცნაირად, ჩაიდებენ ჯიბეში, სხვაგან სადმე გადააგდებენ ან დაწვევენ, გაანადგურებენ, რაღაცას უზავენ და ყველას გვეშველება ჩვენს მომავალ თაობასთან ერთად. აი ასე უნდა გაუფრთხილდეთ ერთმანეთს და რა თქმა უნდა ვაკოს, რომ მას გვაჩუგე შესანიშნავი კლიპი. ვაკო, ნახვამდის. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ეს იყო არაკორექტული შოუ, მაგრამ თქვენ არ გადართოთ, რადგან წინგერით ყველაფერი სიყვარულისა და თანაცხოვრების შესახებ, ანუ სერიალი ცოლები და ქმრები. მე კი ყველამდე გემშვიდობები და გიტოვებ, რა თქმა უნდა, დღის ბრილიანტს. ნახვამდის. და ყოველი, ასე ვთქვათ, ჯერ კიდევ ამოუსებელი ორმო ქალაქში, ნუ იქნება შეფასების კრიტერიუმი. ან ჯერ კიდევ დაურდალი შეიძლება